როგორც ხედავთ, მოცემული გვაქვს ვაშლებისა და ფორთოხლების ერთობლიობა და მაინტერესებს ესეთი რამე. მაინტერესებს შეფარდება. ასე რომ მაინტერესებს შეფარდება, მოდი სიტყვა შეფარდებას აღარ დავწერ. აა ვაშლების რაოდენობაა? ვაშლების რაოდენობის შეფარდება, მოდი წერtildeლებსაც ცოტა უფრო შუალედური მივცეთ ფერიც დავსვამ. ვაშლების რაოდენობის შეფარდება იფიქრებთ ფორთოხლებისასთან, მაგრამ არა, so zog sogadadam teli khilis raodenobastan anu khili esegi rogor sheephardeba vashlebis raodenoba mteli am khilis raodenobas ase seti zainteresom shekitkho maqs nu no, navis gadav tvalot to nakhot er, 1 2 3 4 5 6 7 8 zalyan kargi 8 vashli esegi 8 vashli goks 8 vashli rogor sheephardeba даншин хиლი და თვალთ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 12 პორტოხალი და 8 ვაშლი ერთად არის 20 хиლი ანუ 20 хиლი არა 20 ცალი хиლის წარმოუდგენელი რა გასანაყო. მოგლეთ შეფარდება არის ასეთი 8 20-დან. მაგრამ 8 20-დან უფრო მარტივი სახითაც შეგვიძლია შეგვიძლია ჩავწეროთ. როგორც უფრო გავამარტიოთ, გავყოთ მაგალითად 2-ვე, ანუ უდიდეს საერთო გამყოფზე, უდიდეს საერთო გამყოფი ამათ აქვთ 4. Амитом ეს იქნება რა? ეს იქნება 8 გაყოფილი 4-ზე არის 2. და 20 გაყოფილი 4-ზე არის 5. ესე იგი საბოლოო პასუხი ვაშლების რაოდენობის შეფარდება თლიანი ხილის რაოდენობის შეფარდებასთან არის 2 5-თან. ესე ძალიან მარტივად 2 5-თან. ეხლა აა ეს შეგვიზღულს ხანალიადაც გვექნება აა და კერძო დროგორ да говорю, если ттели хили раз аж жгуфебат а если кэрзот максималურად дагвеqo исет жгуфебат, რომ თანაბარ-თანაბარად ავდენობა ყოფილიყავ ამ жგუფებში და ასეთი 4 ჯგუფია 1 2 3 4 4 ჯგუფი გვავს და თითო ჯგუფში ან სვანერად გვექნარ, ან სვანერად, უпро სვანერად гавиаზროთ, ალბათ, ეს შეეფერება თორემ, გაკეთებული უzustad იგივე არის, ან ლოგიკა უzustad იგივეა. უბრალოდ ეხლა სვანაირ ა კუთხეს გიჩვენებთ, როგორ შეიძლება აგიქვაც რასნიშნავს აი ეს შეფარდება. დავყავით ოთხ ჯგუფად, იმიტომ რომ უფრო მეთ ჯგუფად რომ დავყოთ ესენი, თანა ისე რომ თანაბრად შედიოდეს აა თავიანთ შეფარდებით თანაბრად შედიოდეს ეს ვაშლები და პორტახლები, მაშინ დაჩეხვა მოგვიწევს ამ ხილის და რას ვხედავთ? ვხედავთ რომ თითოეულ ჯგუფში შედის ორი ვაშლი და შედის ხუთი ცალი რაღაცა ნაყოფი ხილის, ხუთი ცალი ხილი, ასე ვთქვათ. აქაც ორი ვაშლი და კიდევ ნუ და საერთო ჯამში 5 ხუთი ნაკოფი. აქაც ეგრე, აქაც ეგრე. ესე იგი, თითოეული ჯგუფისთვის შეფერდება ვაშლის ხილთან არის ორი ხუთთანი და შეგვიძლია შემოვიყოთ აქ ახალი ახლებული ჩანაწერი, ახლებული რა უბრალოდ ეს ჩვენც ახლებული თורה ისე რა თქმა უნდა, არსებობას უ. აა ორი მეხუთედი. ანუ შეფერდება შეგვიძლია ჩავწეროთ წილადის სახითაც. ანუ შეფარდება არის 2:5-დან, სადაც 2 აღნიშნავს heels, 5 უბრალოდ washes, 5 აღნიშნავს ძალიანთ heels. ესე იგი, მე რომ ამბობ რომ შეფარდება არის 2:5-დან, გულისხმობ რომ ყოველ 2 ცალ washes-ზე ამ თითო ჯგუფში მაგალითად, ან თუნდაც მთელ ერთობლიობაში, ყოველ 2 washes-ზე მოდის 5 heels. ანუ ყოველ 2 washes-ზე არა რაღაც 1 washes-ი და მეც ცოტა უკეთ გამოჩნდეს ფერი. 1 washes-ი და მეორე washes-ი მოდის 5 ცალი ხილი, 5ი ნაკოფი, 1 2 3 4 და 5. ზუსტად ისევე როგორც 8 ვაშლზე მოდის 20, ანუ 8-ზე მოდის 20. მოგეთ, ამისი ჩაწერა შედარებით შეგვიძლია, მაგალითად, შეგვიძლია უბრალოდ სიტყვერად დავწეროთ, რაღაც შეფარდება არის 2 5-დან. მაგრამ, ნუ ამისი ჩაწერა შედარებით იშვიათია და საერთოდ რა საჭიროა, ვიცი. ანუ უბრალოდ მინდოდა რომ გამოეწნო იდეა ზოგადად რა არის შეფარდება, რას ნიშნავს ასეთი შეფარდება და ვიჩნობინო რომ უფრო კომპაქტურად და უფრო ლამაზადაც და უფრო ნაცნობი ფორმითაც შეგვიძლია ესეთი შეფერდებების ჩაწერა. კერძოდ წილოდის სახით